ბლოგი ნომერი 19. ცოტა რამ კელტებსა და კოლხური მისტერიების შესახებ. ქრისტე შობამდე მეორე და პირველ საუკუნეებში ევროპაში ციმბირის რაიონებიდან გერმანელები შევიდნენ. იმ დროისთვის შუა და დასავლეთი ევროპა ძირძველი, მაღალი სპირიტუალური უნარების მქონე კელტებით იყო დასახლებული. კელტური რასის სიდიადე, რომელმაც ერთ დროს თავისი კულტურა ბრიტანული კუნძულებიდან გალისიის გავლით ჩრდილოეთ ესპანეთში, გალიაში, მთელ ცენტრალურ ევროპაში და ასევე დუნაის დინების მიმართულებით აღმოსავლეთის ქვეყნებამდე განავრცო, ის იყო, რომ მათ ჩაძირული ატლანტიდის მაღალი სულიერი მემკვიდრეობის შენარჩუნება შეძლეს. დრუიდები, ბრძენ ქურუმთა ორდენი, მრავალი საუკუნის განმავლობაში კელტთა ტომების ხელმძღვანელობასა და სულიერ აღზრდას ახორციელებდნენ. ისინი მზის კულტის ერთგულნი იყვნენ, რომელშიაც ჯერ კიდევ ატლანტიდის ორაკულთა ცენტრების სიბრძნე ცოცხლობდა. სამხრეთ ინგლისისა და საფრანგეთის ჩრდილო-დასავლეთ სანაპიროებზე დღესაც შემონახულია დოლმენებისა და მენგირების შთამბეშტავი ქვათა წრეები, რომლებიც უძველეს კოსმოსურ ძალთა კულტურის ძალაუფლებით გამსჭვალულ ცოცხალ მოწმეებს წარმოადგენენ. მათ ბრძენი დრუიდები საიდუმლოებით მოცულ წეს-ჩვეულებების აღსრულებისას, კონკრეტულად კი კოსმოსთან ურთიერთობის დასამყარებლად იყენებდნენ. კოსმოსიდან მიღებულ მინიშნებებს დრუიდების საზოგადოებრივი ცხოვრების სხვადასხვა სფეროებში ავრცელებდნენ. რომაელთა ბატონობის პერიოდში გალიასა და ბრიტანეთში დრუიდები უკანა პლანზე გადავიდნენ, ხოლო მათმა საუკეთესო წარმომადგენლებმა მთელი შემოქმედებითი ძალები ქრისტიანულ ასპარეზზე დახარჯეს. კელტური ნაციონალური ტრადიციების შენახვა საკუთარ თავზე ბარდებმა აიღეს, რომლებიც ორდენის მსგავს ჯგუფებში, მგალობელთა გილდიებში ერთიანდებოდნენ. დასავლეთ ევროპის სხვადასხვა ადგილას ბარდების კათედრები არსებობდა, მათ იერარქიული საფეხურები გააჩნდათ. ყოველ საფეხურს თავისი განმასხვავებელი ნიშანი და ტანისამოსი ჰქონდა. ბარდები თავყრილობებს იმ ქვათა წრეებში მართავდნენ, რომლებიც ჯერ კიდევ დრუიდების დროიდან არსებობდა. წრეებში იარაღის გარეშე შედიოდნენ. მშვიდობის ნიშნად მთელი თავყრილობის დასანახად გაშიშვლებული მახვილი პირის მხრიდან ეჭირათ. მახვილი ჭრილობის მისაყენებლად არ გამოიყენებოდა. ის სიტყვის მახვილი იყო, რომელიც ლექსებსა და სიმღერებში დღესაც ცოცხლობს. კელტური კულტურა სამ ერთიანობაზე იყო დაფუძნებული. კელტებისთვის უცხო იყო ისეთი დაპირისპირება და წინააღმდეგობა, როგორიცაა თეთრი, შავი, სინათლე, წყდიადი, კეთილი, ბოროტი. მათთვის უმნიშვნელოვანესი შუაგული გახლდათ. განთიადის სინათლე და საღამოს ბინდი კელტისთვის დღის სულიერი დრო იყო. ამ ხალხებისთვის ბუნებრივ ღვთაებათა უმეტესობა იერარქიული და ელემენტარული არსებები, მხოლოდ სამგვარი სახით წარმოდგებოდნენ. კელტური საზოგადოების მდგომარეობაც სამმაგი ბუნებისა იყო. პირველი, მეომრები, რომლებსაც მეფეები წინამძღოლობდნენ. მეორე, დრუიდები, ღვთისმსახურები და მოსამართლეები, და მესამე, ბარდები, მომღერლები და ექიმები. ეგზოტერულ ცხოვრებაში კელტი ხალხები გაუგონარი მეომრული განწყობილებით გამოირჩეოდნენ. ისინი უმნიშვნელო მიზეზის გამოც კი იბრძოდნენ. უძველესი დროიდან ირლანდია 4 პროვინციად იყო დაყოფილი და დაახლოებით 1000 წლის განმავლობაში ამ ხარეების მოსახლეობის ძირითადი საქმიანობა ომებში ერთმანეთის ჟლეტა იყო. სიცოცხლეს მცირე ფასი გააჩნდა, ხოლო ბრძოლის ველზე გმირული სიკვდილი ყველაზე შესაშურ ხვედრს წარმოადგენდა. კელტებისთვის შინაგანი არსობის გზაზე გრძნობის სიღრმე ისეთივე ბობოქარი იყო, როგორც ომი,
წყლის ელემენტებში, ჰაერში, მზის სიცხეში, შუაღამის სიცივეში, მათთვის ღვთიური სამყარო ვლინდებოდა. კელტებს განსაკუთრებული დამოკიდებულება წყლის მიმართ გააჩნდათ. წყარო, მდინარე, სატაყვანო და ცოცხალ არსებად ითვლებოდნენ. სოფლის მეურნეობისთვის და მესაქონლეობისთვის მითითებებს დროიდები იძლეოდნენ. დროიდები თავიანთ საიდუმლო წრეებში მზის ძალებს აღიქვამდნენ. ისინი ძველი ჰიბერნიის მისტერიების გამგზელებლები იყვნენ. მათ კარგად იცოდნენ, რომ მზის დიადის სული დედამიწაზე გამოცხადებისთვის ემზადებოდა. დროიდები ქრისტეს მოახლოებას ხედავდნენ და ეთერულ სამყაროში ცვლილებებს აღიქვამდნენ. ეთერულ სამყაროში ქრისტე თავის სული ცხოვრების ჩასაღრმავად ემზადებოდა. ქრისტეს სამყაროს უმაღლეს არსებას დროიდები ელემენტების მეფეს უწოდებდნენ. ქრისტეს კოსმოსურ ძალებთან კელტი ხალხის ხემძღვანელი სული მჭიდროდ იყო დაკავშირებული. ირლანდიურ კელტური კულტურის წიაღში აღმოცენებული ბარდების საოცარი მუსიკა ომის ველურობასა და დროიდული ღვთის მუსაობის ორობითობას აწონასწორებდა. მუსიკა ასევე ავადმყოფობისგან განკურნების საშუალებაც იყო. დროიდებმა ბალახების სამკურნალო თვისებები იცოდნენ, ხოლო ბარდებმა მუსიკის სასიცოცხლო შემოქმედებით იძალა. მუსიკა კელტი ხალხის სამშვენელს წარმოადგენდა, რომელიც უშუალოდ ეთერულ სხეულში იყო დავანებული. დროიდთა მისტერიულ სკოლებში მოსწავლეთა წრთნა დაახლოებით 20 წელი გრძელდებოდა. სწავლება თხრობით და მუსიკალურ ფორმაში ხორციელდებოდა. არაფერი არ იწერებოდა. ეს მრავალწლიანი მედიტაციური ცხოვრების ნაწილი იყო. ცხოვრების ამგვარმა წესმა ყოველგვარი სირთულების გარეშე ხელი შეუწყო კელტებისთვის ქრისტიანობის აღქმას. იმას, რასაც კელტები დიდი ხნის განმავლობაში ბუნებაში განიცდიდნენ და ელოდებოდნენ, დანიშნულ დროს გამოცხადდა. კელტთათვის ადგილმდებარეობაზე დიდი მნიშვნელობა არ გააჩნდა, რამე თუ ქრისტე ყოველთვის მათთან იმყოფებოდა, როგორც ელემენტების ბრძანებელი. წმინდა ბრიგიდამ ლეთარგიულ ძილში ჩავარდნილმა პალესტინაში მაცხოვრის შობა იხილა და ჩვილი იესოს ძილისპირულით დაძინებაშიც მიიღო მონაწილეობა. გამოღვიძებულმა ხალხს შეატყობინა, რომ იგი დაიბადა. წმინდა ბრიგიდა დაახლოებით 453 წელს დაიბადა კილდერში. მას გალების მარიამსაც უწოდებდნენ და მიჯნურობისა და რაინთა ფარველად მიიჩნევდნენ. ეხლა ვნახოთ, რას წერს ზვიად გამსახურდია კელტების შესახებ თავის ძველ ირლანდიური საგადა მითოსში. ბერძნები კელტებს უწოდებდნენ ალპების ჩრდილოეთით მცხოვრებ ხალხებს და მათ საერთო წარმოშობის ხალხებად თვლიდნენ. როგორც ბრიტანული ენციკლოპედია გვეუბნება, ტერმინების კელტის და კელტურის არასწორმა ხმარებამ გამოიწვია მრავალი გაუგებრობა. ჩვეულებრისამებრ კელტებს უწოდებდნენ კელტურად მოლაპარაკე ხალხებს ადრინდელ საფრანგეთში, დიდ ბრიტანეთსა და ირლანდიაში. ისინი შავგვრემანები იყვნენ და ტანმორჩილნი, ხოლო ძველი დროის მწერლები კელტებს უწოდებდნენ გოლიათური აღნაგობის ქერა და ცისფერთვალება ხალხს, რომელიც მკვიდრობდა ევროპაში. ეგრეთ წოდებული ლატენის კულტურის განვითარების პერიოდში კელტები უაღრესად გაძლიერდნენ 500 წელი ქრისტემდე და პირველი ასწლეული ქრისტეს შემდეგ. ამას მოჰყვა ამ ხალხების დიდი ექსპანსია მთელს ევროპაში და მცირე აზიაში. მეცნიერები მათ ძლიერებას მიაწერენ მეტალურგიის მაღალ განვითარებას, კერძოდ რკინის წარმოებას. ქრისტემდე მესამე საუკუნე იყო დასაწყისი მძლავრი კელტური ექსპანსიისა, რომელიც კიდევ უფრო ადრეც მიმდინარეობდა. ამ დროისთვის კელტებმა დაიკავეს საფრანგეთის ხმელთაშუა ზღვის სანაპირო და ესპანეთი გადიზამდე. აქ ისინი შეერიენ ადგილობრივ იბერიელებს,
აქედან წარმოდგა სახელწოდება კელტ იბერები. შემდეგ კელტები გადავიდნენ იტალიაში, შვეიცარიაში, დაამარცხეს ეტრუსკები და აიღეს რომი 380 წელი ქრისტემდე. აქ მათ მიიღეს ოქროს ხარკი. შემდეგ გადავიდნენ ბალკანებზე, გადალახეს ჰელესპონტი და დაიპყრეს თრაკია. მარში დგაიარეს მცირე აზია და შეჩერდნენ იქ, სადაც არის ისტორიული გალატია, რომელიც მოხსენიებულია ახალ აღთქმაში. იხილეთ გალატელთა მიმართ ეპისტოლე წმინდა პავლე მოციქულისა. შემდეგ მათ გზა განაგრძეს აღმოსავლეთისკენ, აუხვეს ჩრდილოეთით, გაიარეს კოლხეთი, შავი ზღვის მთელი სანაპირო და გადავიდნენ სკვითეთში, აზოვის ზღვამდე და იქ შეერივნენ სკვითებს. რა თქმა უნდა, კელტების მსვლელობა არ იყო ერთწამიერი. იმჟამინდელი ტექნიკისა და გადაადგილების საშუალებათა არასრულყოფილებას ზედ ერთოდა მათი ინტერესი ადგილობრივ ხალხებთან ვაჭრობისა და სხვადასხვაგვარი აღებ მიცემობისა. ამიტომ მათი ნაწილი ყოველთვის ყოლდებოდა ამა თუ იმ დაპყრობილ ადგილზე. ჰიპოთეზურად შესაძლოა დაუშვათ, რომ იგივე მოხდა იმჟამინდელ საქართველოშიც. როგორც ჩანს, კელტური მოსახლეობის ნაწილი შეერია იმჟამინდელ საქართველოს მოსახლეობას, ისევე როგორც ეს სკვითეთში მოხდა. შესაძლოა ეს იყო მიზეზი იმ მაღალი მეტალურგიული კულტურისა, კერძოდ რკინის წარმოების ხელოვნებისა, რომელიც ხვდება კელტურ ხალხებში. როგორც უკვე აღნიშნე, კელტები ამაღლებული კოსმოსური ორიენტაციის კულტურისა და რელიგიის მატარებლები იყვნენ. მათი ქურუმები, დრუიდები, ღვთიური სამყაროს ხელდასხმულები, ბუნების საოფლოთი იყვნენ გამსჭვალულნი და მზის სულიერ ეთერულ კოსმოსურ ძალებთან მჭიდროდ იყვნენ დაკავშირებულები. ირლანდიაში და შოტლანდიაში კელტების ოკულტურმა ძველმა მზიურმა სიბზნემ შეძლო ჩაღრულიყო ქრისტიანობაში. ლეგენდები იუწყებია, რომ დრუიდებმა ნათელხილვის საშუალებით კელტებს პალესტინაში აღსრულებული მოვლენები აუწყეს, მოვლენები, რომელიც ქრისტესთან იყო დაკავშირებული. ამიტომაც კელტების ქრისტიანობა გაცილებით ადრე გაჩნდა, ვიდრე პალესტინიდან ევროპაში ჩამოიტანდნენ ამბებს. კელტური ქრისტიანობა, რომელიც ირლანდიაში და შოტლანდიაში გაჩნდა, თავის თავში ქრისტიანობასა და კელტურ განსაკუთრებულ კოსმოსურ ელფერს ატარებდა, რომელიც სრულიად განსხვავდებოდა რომის ქრისტიანობისგან. კელტური ქრისტიანობა ძველი დახვეწილი სიბზნის მატარებელი იყო, რომელიც რადიკალურად განსხვავდებოდა რომის უხეშ ჯარისკაცული კულტურის მიწიერი მოთხოვნილებებისგან. მცირე აზიაში მცხოვრები კელტები, ანუ იგივე გალატელები, იმ სულიერი მემკვიდრეობის მატარებლები იყვნენ, რომელიც დრუიდთა საშუალებით ატლანტიდურ ევროპული დასავლეთის ეპოქებიდან მოდიოდა. კელტური სულის ეს აღმოსავლური კონგლომერატი გალატეა შავი ზღვის სამხრეთ არეალში შემთხვევით არ აღმოცენებულა. გალატეასთან სულ ახლოს, შავი ზღვის აღმოსავლეთ სანაპიროზე გასწვრივ, კოლხეთის სახელმწიფო იყო გადაჭიმული. კოლხეთი ოქროს საწმისის ქვეყანაა, სადაც არგონავტებმა იმოგზაურეს. სწორედ კოლხეთში, ოქროს საწმისის ქვეყანაში მოხდა დასავლეთიდან მოსული კელტებისა და კოლხების, მზის ძველი მისტერიების მატარებელი ამ ორი ხალხის შეხვედრა. ახლა ვნახოთ, თუ რა წერს კოლხეთში არგონავტების მოგზაურობის მითის შესახებ ზვიად გამსახურდია თავის ქართველი ერის სულიერ მისიაში. მითი ღრმა ეზოტერული ჭეშმარიტების გამოხატულება. მითოსური აზროვნების მიზანი კი კაცობრიობის სულიერი აღზრდა, ანუ მისტაგოგია. მითები ღმერთების წარმოშობის შესახებ, თეოგენიური პროცესი, რომლის შესაბამისადაც მითოლოგია წარმოიქმნება ცნობიერების არა რომელიღაც განსაკუთრებული კანონის,
არამედ სამყაროს საყოველთაო კანონების მიხედვით სრულდება. ამ პროცესს კოსმოსური მნიშვნელობა აქვს, ამიტომაც მისი შინაარსი საზოგადოა, მონაცემები ჭეშმარიტად ობიექტური. სურათხატები აუცილებლობას გამოხატავენ და ამ გაგებით ისინი მარად არსებული მცნებებია. მითოსი და მითოლოგია არ არის იდენტური მცნებები. მითოსი არის მითების სამყარო, ხოლო მითოლოგია არის ამ მითების სამყაროს განმარტება, მნიშვნელობა, ანუ ლოგოსი, მითის ლოგოსი. ასე რომ, ძველ ბერძნული მითების სინამდვილე შექმნილია პელასგების მიერ, ხოლო ელინების მიერ იგი არის სისტემატიზებული და ინტერპრეტირებული. არგონავტების ლაშქრობა ასევე ქრისტიანობის წინასახედ ითვლება. ოქროს საწმის სულიერ მეცნიერებაში კლასიკური გრაალი ეწოდება. ოქროს საწმისი ანტიკურ პერიოდში არის იგივე, რაც შუა საუკუნეებში გრაალი და ფილოსოფიური ქვა. ფილოსოფიური ქვა და გრაალი არის აგრეთვე იდენტური ცნებები. ფილოსოფიური ქვის ძიება არის არამარტო ფიზიკური ოქროს ძიება, არამედ სულიერი ინიციაციის ძიება, სულიერი ცნობიერების განვითარების გარკვეული დონის ძიება, რომელიც ანტიკურ მისტერიებში, ძველ ბერძნულ მისტერიებში გადმოცემული იყო როგორც ოქროს საწმისის ძიება. ხოლო ოქროს საწმისი კოლხეთში იყო. თავდაპირველად ოქროს ვერძი საბერძნეთიდან არის წასული კოლხეთში, მაგრამ ეს იმ პერიოდის საბერძნეთია, როდესაც იქ ყვავის პელასგური კულტურა, კერძოდ პელასგური არგოსის კულტურა. შემთხვევით არ არის, რომ ხომალსაც არგო ჰქვია და არგო თავის ძირით კოლხეთიდან მომდინარეობს. არგო, არგვეთი, ეგრისი, გრ, ფუძე, ესეც კოლხეთია. ლაშქრობა კოლხეთში სიმბოლურად, იმაგინაციურად არის ლაშქრობა სულიერი სიბრძნის, მისტერიული სიბრძნის მოსაპოვებლად, რომელიც იმჟამად შემონახული იყო მხოლოდ კოლხეთში და აღარ არსებობდა უკვე საბერძნეთის ტერიტორიაზე, აღარც ხმელთაშუა ზღვის აუზის ქვეყნებში. ოქროს საწმისი მუხაზე კიდია და ეს მუხა არის უძველესი კულტის გამოხატულება, რომელიც დაიწყო კოლხეთიდან და შემდეგ გავრცელდა მთელ მსოფლიოში. ოქროს საწმისი არის სიმბოლო კოსმიური სიბრძნისა, რომელიც უწინ ეკუთვნოდა ადამიანს და რასაც ფას დაუდებელი მნიშვნელობა აქვს მისთვის. ადამიანმა ოდესღაც დაჰკარგა იგი, ხოლო მისი კვლავ დაბრუნება დაკავშირებულია მრავალ ფატერაქტან და საზარელ ძალებზე გამარჯვებასთან. ასეთი რამ არის მარადიული საწყისი ადამიანში, მისი ზესტა ცნობიერება, მისი ღვთაებრივი არსი. იგი ეკუთვნის ადამიანს, მაგრამ ადამიანი განშორებულია მასთან, მისსავე ქვენა ბუნებით, გზნობადობით, დრაკონი, რომელიც ზდარაჯობს საწმის. ეს ქვენა ბუნება ადამიანმა უნდა დაძლიოს, დააძინოს დრაკონი, დრაკონის დაძინება იაზონის მიერ. მხოლოდ ამის შემდეგ ეზიარება იგი კვლავ მარადიულს, ანუ საწმის. ეს კი შესაძლებელი ხდება, როდესაც ადამიანის საშველად მოვა მისივე ცნობიერება, მედეა, რომლის ჯადოსნური ძალა სასწაულებს შეაძლებინებს მას. ადამიანურ სიბრძნეს აქვს ჯადოსნური ძალა, რომლითაც იგი აღწევს მიზანს ღვთაებრივ წარმომავლობაზე გამარჯვების შემდეგ. ქვენა ბუნება შობს მხოლოდ ქვენა ადამიანურს. ეს არიან ის აბჯორსანი მეომრები, რომელთაც ამარცხებს გონების ძალა, მედეას რჩევა. თუმც, როდესაც ადამიანი კვლავ დაიბრუნებს ადამიანურ საწყის, ოქროს საწმის, იგი მაშინაც არ არის მთლად დაცული საფრთხისგან. მან უნდა გასწიროს ნაწილი თავისი ცნობიერებისა, მედეას ძმა აფსირტოსი, რათა წინ აღუდგეს მტერს. ამას მოითხოვს გრძნობადი სამყარო, მრავლობითობის, განყოფის სამყარო. ამიტომაც კლავს მედეა აფსირტოს,
ანაკუწებს მას და ისე ყრის ზღვაში. აიეტი აგროებს მას და ბრკოლდება გაქცეულების დევნაში. აი ასე ხსნის ზვიად გამსახურდია კოლხეთში არგონავტების ლაშქრობის მიწ. დაუბრუნდეთ კელტებს. ჰიბერნიაში, იგივე ირლანდიაში, ანუ როგორც მას სხვანაირად უწოდებენ, წმინდანების კუნძულზე, მიჩნეულია, რომ გველებს გამრავლება არ შეუძლიათ. დრუიდების წმინდათა წმინდა საკულტო ცენტრებში ქრისტეს მოციქულები თითქმის ყოველგვარი წინააღმდეგობის გარეშე გახსნილი გულით მიიღეს. ჩვენი წელთაღრიცხვის გარიჟრაზე, რომის იმპერიის ძალაუფლებისგან თავისუფალ, კელტებით დასახლებულ ჰიბერნიაში ქრისტიანობის ირლანდიური კერები ძალზე სწრაფად აყვავდა. არსებობენ ხალხები, რომლებიც ქრისტიანული იმპულსის განსანვითარებლად განსაკუთრებული ხარისხის მოწოდებით საკუთარ ძალებს გასცემენ. დროის განფენილობისას ამ მიზეზით უმაღლესი საიდუმლო ამოცანის აღსრულებისთვის შინაგანი განადგურების ხარჯზე მათ ბედისწერის სკოლა უნდა გაიარონ. განკაცებული უზენაესი სულიერი არსების დიადი წამების ნაწილი საკუთარ თავზე აიღონ და მას ბოლომდე ემსახურონ. კელტების სულიერი მისია სწორედ ამ საიდუმლოებასთან არის მჭიდროდ დაკავშირებული. ქრისტიანობის ირლანდიული ლიტურგიისა და საეკლესიო ფორმებისთვის წმინდა მარტინს განსაკუთრებული მნიშვნელობა გააჩნია. წმინდა მარტინი 316-397 წლები, რომელიც სამხედრო მოსამსახურის შვილი იყო უნგრეთის ტერიტორიიდან. 371 წელს აირჩიეს ტურის არქიეპისკოპოსად. წმინდა მარტინი იულიანე განდგომელის არმიაში მსახურებდა. მან მათხოვარს თავისი სამხედრო მოსასხამის ნახევარი აჩუქა. მარტინს ძილში მაცხოვარი გამოეცხადა. ქრისტე მას ლაბადა უკან დაუბრუნა. მონათლავმა მარტინმა ვერ გაიგო თუ ვინ იყო ის კაშკაშა სურათ ხატი. მხოლოდ ნათლობის შემდეგ გახდა ყველაფერი ნათელი. სამხედრო საქმეს თავი დაანება, გაეცნო არიანულ ქრისტიანობას და ტურთან ახლოს ქრისტიანული თემი თეთრი სახლი ჩამოაყალიბა. მარტინმა საკუთარი ლიტურგია შექმნა, რომელიც მოგვიანებით მისი მოწაფის წმინდა ნინიანის 360-422 წლები მიერ ირლანდიაში იქნა გადატანილი. წმინდა მარტინის ლიტურგია ირლანდიური ეკლესიის საფუძველი გახდა. მატერიგზე კელტი ქრისტიანების მიერ დაფუძნებული ეკლესიები წმინდა მარტინის სახელს ატარებენ. წმინდა მარტინის ლიტურგიაზე დაფუძნებული ირლანდიული ქრისტიანული ეკლესია სავსები დამოუკიდებლად განვითარდა, რის ნიშანსაც ირლანდიური მზის ჯვარი წარმოადგენს. ახალი წელთაღრიცხვის მეხუთე საუკუნიდან მოყოლებული ირლანდიელი სასულიერო პირების, წმინდა კაცების ირგვლივ გაერთიანებული ადამიანები თემებს ქმნიდნენ და ამგვარ დასახლებებში ეკლესიებს აშენებდნენ. თემები სოფლის მეურნეობას მიყვებოდნენ და წმინდა წიგნების გადაწერაში იწაფებოდნენ. ეს წმინდა ადამიანები უმთავრესად დრუიდების შთამომავლები იყვნენ. ისინი არა აბატებად, არამედ მამებად იწოდებოდნენ. ირლანდიელი მამების მიერ ჩამოყალიბებულმა სულიერმა საძმოებმა მოგვიანებით ევროპის კონტინენტზეც გაიდგა ფესვი. უცხო ადამიანის ტანჯვა და ბედნიერება მათთვის უფრო მნიშვნელოვანი იყო, ვიდრე თავიანთი. ირლანდიელ მამათა საძმოები სული წმიდის ინსპირაციით მოქმედებდნენ. ქრისტიანულ დროში ირლანდიელ კელტთა დიად მეომართა მეფური შტოც თანდათანობით შეიცვალა. მართალია ბრძოლები ჯერ კიდევ წარმოებდა, მაგრამ ჟამთა სვლისას ქრისტიან მეფეთა და მათ დაქვემდებარებაში მყოფი ქრისტიანი რაინდების საზოგადოებრივი ფენის შექმნის ახალი იდეა იშვა. მეფე არტური და მრგვალი მაგედის რაინდობა ამის უთვალსაჩინოესი მაგალითი გახლავთ. მრგვალი მაგედის 12 რაინს
თორმეტი ზოდიაქოს შორის არტური მზეა. არტურის რაინდები, მახვილის რაინდები, ველურობისა და უსამართლობის წინააღმდეგ არიან მოწოდებულნი. ქალწული ადამიანის გასუფთაებული სამშვინველია, რომელიც დრაკონის, ანუ ადამიანური ქვენა ბუნების ძალების მბრძანებლობიდან უნდა განთავისუფლდეს. უსამართლობა დაჟილ უნდა იქნეს. არტურის რაინდებისთვის ღირსების მკაცრი კოდექსია დაწესებული. კამელოტისა და ტოტეჰალეს სასახლეებში კელტ მეომრებისგან უმაღლესი ქრისტიანული იმპულსის მატარებელი რაინდთა ჩამოყალიბება მოხდა. არტურისა და მრგვალი მაგიდის დიად ეპოსში განსაკუთრებული ადგილი იდუმალებით მოცულ ინდივიდუალობას, ძველთაძველი დროის ბელადს, ბრძენი დრუიდების სიბრძნის მატარებელს, მერლინს უკავია. არტურის მასწავლებელი და მრჩეველი ბარდი მერლინი დემონის მიერ შეცდრილი ქალწულის ვაჟი იყო, რომელსაც ადამიანთა გულებში ახლად შეღწეულ ქრისტეს იმპულსისთვის ბრძოლა უნდა გამოეცხადებინა. მაგრამ ბოროტმა ძალებმა საწადელს მაინც ვერ მიაღწიეს. ერთი ღვთის მოსავი მღვდლის გარჯისა და მესადინეობით მერლინი ხელიდან გამოგლიჯეს დემონს. წარსულის ცოდნა ბიჭმა ლუციფერისგან მემკვიდრეობით მიიღო. დედის უბიწობის ძალით კი მან მაცხოვრისგან მომავალზე ცოდნა შეიძინა. მერლინი სამშვინელში ძველი მაგიის პირველქმნილი სიბრძნე, ლუციფერის მემკვიდრეობა და ქრისტიანობის ძღვენი, გამოცხადების ჭურეტის ნიჭი, წინასწარ მეტყველების ცოდნა იყო შეხამებული. მერლინი არტურ საუკეთესო რაინდების შემოკრებასა და მრგვალი მაგიდის დაფუძნებაში დაეხმარა. მერლინის რჩევით შექმნილი არტურის მრგვალი მაგიდა იოსებ არიმათიელის მიერ დაფუძნებული გრაალის მაგიდის მსგავსი უნდა ყოფილიყო. ბრძენი მერლინი ამბობდა: არსებობს სამი მისნური მაგიდა. ერთი ჩვენმა მაცხოვარმა სიკვდილის წინ მოაწყო, როდესაც საიდუმლო სერობის დროს 12 მოწაფე მოიწვია. მეორე იოსებ არიმათიელმა წმინდა გრაალისთვის დააფუძნა, ხოლო მესამე არტურის გარშემო რაინდთა სადიდებლად ჩამოყალიბდა. მთელი შუა საუკუნეების განმავლობაში მეფე არტური გადაშენების გზაზე შემდგარი ბრიტანული ტომებისთვის უკანასკნელი ლეგენდარული გმირი იყო. საქსურ ექსპანსიას იგი თავგამოდებით ებრძოდა. 12 სახელოვან ბრძოლაში გამარჯვებული არტური მისი ვერაგი დიშვილის, მორდერის მიერ სასიკვდილოდ იქნა დაჭრილი. განკურნების მიზნით ავალონის კუნძულზე გადაყვანილ არტურს მთელი ბრიტანეთი ელოდებოდა, რადგანაც მეფე არტური განადგურებული, დიდებული კელტური კულტურის აღორძინების სიმბოლოდ ითვლებოდა. არტური მრგვალი მაგიდის რაინდებთან ერთად მთელი ეპიკური ტრადიციების ბრწყინვალე შუაგული გახდა. და ბოლოს, კიდევ ერთხელ კოლხეთის შესახებ. ნახოთ, რას ამბობს რუდოლფ შტაინერი თავის ლექციათა ციკლში სიცოცხლე, გარდაცვალებასა და ახალ დაბადებას შორის, 1912-13 წლები, ბერლინი. შავი ზღვისპირეთის ძველი კოლხეთის კულტურა დიახაც ნოყიერი ნიადაგი გახლდათ ქრისტიანობის პირველ საუკუნეებში იდუმალთ მეტყველების სკოლისათვის, სადაც მაღალი ინიციაციის საფეხურზე მდგომი ადამიანები ბუდას მოძღვრების უზენაის იდეალებს ასწავლიდნენ. კოლხეთის ამ საიდუმლო სკოლაში გამოფრცხინდა ყოველივე ის, რაც ბუდამ ადამიანებს მოუტანა, რადგანაც მათ იმავდროულად ქრისტეს იმპულსიც მიიღეს. კოლხეთის სპირიტუალურ ცენტრებში ბუდას ძალის ხმევით ხორციელდებოდა ქრისტესა და ბუდას სწავლების შერწყმა, სულიერების აბსოლუტური ერთგულება, დედამიწისეულ გრძნობაზე ამაღლების სწრაფვა, არა ჭკუით, არა განჯით, არამედ გულით, სულიერი სამყაროსკენ სამშვინველის მიმართვით, გარე სამყაროზე უარის თქმით,
სულიერებისათვის სრული თავდადება. კოლხეთის ამ მისტერიალურ სკოლაში ერთმა მოწაფემ სრულიად შეისისხორსა ზემო ნათქვამი და რამდენიმე საუკუნის შემდეგ ხელახლა განსხეულდა სახელით, რომელიც ისტორიაში ცნობილია, როგორც ფრანცისკ ასიზელი.